მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება how much and how many, ანუ რამდენი. How much არის რამდენი უთვლადში, ანუ ვიყენებთ ისეთ არსებით სახელებთან, რომლის დათვლაც არ შეგვიძლია, მაგალითად წყალი, ყავა, ვთქვათ, ან ნივთიერებები, როგორც არის ოქრო, ვერცხლი და ასე შემდეგ. ხოლო how many-ს ვიყენებთ ისეთ არსებით სახელებთან, რომლის დათვლაც შეგვიძლია, მაგალითად წიგნი, რგეული, ადამიანები და ასე შემდეგ. How much wool do you need to make a sweater? რამდენი მატყლი გჭირდება იმისათვის, რომ სვიტერი შექმნა? A lot, ბევრი. How many sheep do you need to make a sweater? და რამდენი ცხვარი გჭირდება, რომ სვიტერი შექმნა? None, sheep can't knit. არც ერთი, იმიტომ რომ ცხვარს არ შეუძლიაო ქსოვა. მოკლედ ეს არის იუმორი. Read and complete the rules. ესე იგი, წაიკითხეთ და წესები შეადგინეთო. ესე იგი, with plural countable nouns, with uncountable nouns. ეს მრავლობითი თვლად არსებით სახელებთან და უთვლად არსებით სახელებთან. How many with plural countable nouns and how much with uncountable nouns. პირველი სავარჯიშო გვაქვს ასეთი. Write the words in the correct column. ანუ უნდა დავხაზოთ აი ესეთი სვეტი 2 ჩესრეულებში, ან შეგვიძლია დავწეროთ ჯერ uncountable nouns და ქვემოთ ჩავმოვწეროთ აი აქ მოცემული არსებითი სახელები და რომლები მიეკუთვნებიან uncountable nouns, ანუ უთვლად არსებით სახელებს, ხოლო შემდგომ დავწეროთ countable nouns და ქვემოთ ჩავწეროთ ამ არსებითი სახელები და რომლები მიეკუთვნებიან თვლად არსებით სახელებს. მოკლედ, მოცემული არის სიტყვებიც, არის ნახატებიც, ადვილად მოხვდებით რა არის. ვასრულებთ დავსავარჯიშოს შემდეგნაირად შეგახსენებთ, უნდა დავწეროთ აუცილებლად რეულებში ან ფურცლებზე, რომელზეც ეწერება თქვენი სახელი გვარი და ასევე ეწერება შესრულების თარიღი. მაგალითად, დღეს თუ ასრულებთ 7 დეკემბერი 2022 და ასე შემდეგ. ამასთან მიუხედავად იმისა, რომ მოცემული არის არსებითი სახელები სურათებით და გასაგებია რომელი წარწერა რას ნიშნავს, მაინც დავურთოთ ჩვენს რეულებში ან ფურცლებზე ქართული თარგმანი. ეს აუცილებელია. მე კი გადავალ მეორე სავარჯიშოზე. თქვენ შეგიძლიათ გააჩეროთ ეს ვიდეო აქ, შეასრულოთ სავარჯიშო და შემდგომ განაახლოთ ყურება. მეორე სავარჯიშო არის შემდეგი. მოკლედ, მოცემული არის ორი სავარაუდო პასუხებით, ანუ how much ვამბობთ, ან how many-ს, რამდენი უთვლადში ან რამდენი თვლადში. თქვენ თქვენს რეულებში ან ფურცლებზე გადაწერეთ მხოლოდ მარკებული მხარე ამ ორი სავარაუდო პასუხიდან და აუცილებლად დაურთეთ ქართული თარგმანი. ანუ ყველა წინადადებას უნდა გქონდეს ქართული თარგმანი. მე არ გავარჩევ ამ სავარჯიშოს, ადვილია, ადვილად გააკეთებთ. გადავალ მესამეზე. Complete the questions and write the answers. ესე იგი, შეადგინეთ ეს შეკითხვები და უპასუხეთ სურათის მიხედვით. და ნახოთ ხოლმე ორი მაგალითი მოცემული გვაქვს. How much milk is there? რამდენი რძეა? 3 cartons, 3 კოლოფი. How many oranges are there? რამდენი პორტოხალია? 3 oranges, 3. Bread is there? ორი არის უთვლადი. ანუ კითხვა იქნება ასე. How much bread is there? რამდენი პურია? 2 loaves. ჩვენ უკვე ნასწავლი გვაქვს, ხომ? ორი თავი პურია, ანუ ვიტყვით 2 loaves და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ სავარჯიშოსაც გადავწერთ ჩვენს რეულებში ან ფურცლებზე, შევასრულებთ, როგორც ეს აქ მაგალითებში ამოცემული და აუცილებლად დავურთავთ ქართულ თარგმანს. მე კი გადავალ შემდეგზე. We answer the questions in the following way. ახლა როგორ პასუხობთ how many-ს და how much-ს? მას უნდა ვუპასუხოთ ასე. How many biscuits are there? რამდენი ორცხობილა არის? თუ არის ბევრი, ვიტყვით a lot. თუ არ არის ბევრი, ვიტყვით not many. ნახეთ, how many იყო კითხვა დასმული თვლადებისთვის, შესაბამისად პასუხიც იქნება თვლადისთვის. A lot, ბევრი, or not many, არც ისე ბევრი. How much bread is there? რამდენი პურია? A lot, ბევრი, a lot, იმიტომ რომ მხოლობითთან და მრავლობითთან ორივე შემთხვევაში გამოიყენება, ან not much, არც ისე ბევრი, ამ შემთხვევაში უკვე much-ს გამოვიყენებთ. ქვემოთ მეოთხე სავარჯიშოში მოცემული არის პირობა შემდეგნაირად. Complete the dialogue with how much, how many, a lot, much or many. ესე იგი, უნდა ეს დიალოგი შევადგინოთ, ანუ გამოტოვებულ ადგილებში უნდა ჩავსვათ, შემდეგი
სიტყვები ან სიტყვათა ჯგუფი. How much რამდენი, how many რამდენი, თვლადში, a lot ბევრი, much ბევრი, or many ბევრი, ასევე much თვლადში ბევრი და many თვლადში ბევრი. მოკლედ შევასრულებთ ამ სავარჯიშოს. ჯერ გადაწერეთ დიალოგი, გამოტოვებულ ადგილას ჩასვით სათანადო სიტყვები და შემდგომ ქვემოთ აუცილებლად დაწერეთ ქართული თარგმანი. გააჩერეთ ვიდეო, შეასრულეთ და შემდგომ განაახლეთ ყურება. მე კი გადავალ მე შემდგომ მეხუთე უკვე პროგრეს ჩეკზე. ეს არის შემოწმება ზოგადად ჩვენი განმილი მასალის და ეს არის სულ ერთი გვერდი. მოცემულია ტესტი, ჩვენ არ გადავწეროთ ტესტ მთლიანად, არამედ ამ მოცემული სამი სავარაუდო პასუხიდან შევარჩიოთ სწორი, რომლითაც შევავსებთ ამ წინა დადებებს და აუცილებლად დავუწეროთ ქართული თარგმანი. ვიცით უკვე როგორც ვასრულებთ ამ სავარჯიშოს, მარტივი მისახვედრია, ვაჩერებთ, ვასრულებთ და შემდგომ ვანახლებთ ყურებას. მეორე სავარჯიშოში მოცემულია სურათები და გვეუბნებიან, რომ აი ქვემოთ რაღაც ნაწილი არის წინადადებების მოცემული, თან კითხვითი წინადადებებია და ჩვენ ეს კითხვითი წინადადებები უნდა სრულყოთ, ანუ სრულყოფილად უნდა დავწეროთ. ჩვენ უკვე ვიცით how many-ს ვიყენებთ თვლადებთან, how much-ს ვიყენებთ უთვლადებთან, თან უნდა დავასახელოთ რა არსებითი სახელები არის აქ მოცემული. მაგალითი გვაქვს პირველი, how many tomatoes do we need, რამდენი პომიდორი გვჭირდება, not many, არც ისე ბევრი. შემდგომ კარაქია, კარაქი უთვლადია, ვიტყვით how much butter is there in the fridge, რამდენი კარაქი არის მაცივარში, არ არის ბევრი ხომ, ცოტა კარაქი ჩანს, ამიტომ ვიტყვით not much. მოკლედ, სულ ეს იყო დღევანდელი გაკვეთილის ფარგლებში სავარჯიშოები. მე ველოდები, რომ თქვენ ახლა რა სავარჯიშოებიც უკვე შეასრულეთ, ამათ გადაუღებთ ფოტოებს და გამომიგზავნით ჩემი ელექტრონული ფოსტის მისამართზე, სადაც მე გადავხედავ. ამასთან ერთად სავარჯიშოების შესრულება აუცილებელია, თუ თქვენ გინდათ, რომ ჩვენ გქონდეს ონლაინ კომუნიკაცია და ონლაინ შეხვედრა. ყოველი სამი შესრულებული სავარჯიშო შემდგომ შეგვიძლია ჩვენ გქონდეს ონლაინ შეხვედრა, სადაც ვი მეტყველებთ ძალიან ბევრს ინგლისურ ენაში და მოკლედ დავიმახსოვრებთ იმ ყველაფერს, რასაც წერით ახლა თქვენ ინდივიდუალურად აკეთებთ ხოლმე. მე კი ამით გემშვიდობებით ხომალდ შეხვედრამდე.